მოგესალმებით ეთერშია გურიის სახალი ამბები. სტუდიაში თქვენთვის ნინო ვაშალომიძე მუშაობს. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ბრიფინგი გაიმართა. პრესპიკერის ნათია იოსელიანის განცხადებით ინტენსიურად ვრცელდება დეზინფორმაცია მედიასა და სოცქსელებში. Manipulațiuri, დაუსაფუძველი ინფორმაციის გავრცელება, კამპანიური ხასიათისა და ამომრჩეულის შეცდომაში შეყვანას ისახავს მიზნად. Საარჩევნო ადმინისტრაციისთვის მნიშვნელოვანია, რომ პროცესის შესახებ საზოგადოებას ჰქონდეს ზუსტი ინფორმაცია, აღნიშნა ნათია იოსელიანმა. Მისი თქმით, CSGO არც ერთი დეზინფორმაციის რეაგირების გარეშე დატოვებას არაპირებს. Დღეს დილიდან სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტების წარმომადგენლები მოუწოდებენ საარჩევნო ადმინისტრაციას შექმნან არჩევნებში მონაწილე ამომრჩეველთა ბაზა იმისთვის, რომ ამომრჩეველს მიეცეს შესაძლებლობა გადაამოწმოს საკუთარი თავი არჩევნებზე მომსვლელთა ამომრჩეველთა სიაში. Პოლიტიკოსებისთვის კარგად არის ცნობილი, რომ აღნიშნული ქმედება კანონით არის შეზღუდული და ასეთი ბაზის შექმნა შეიცავს პერსონალური მონაცემების გამჟღავნების რისკს, რაც ეწინააღმდეგება არჩევნების ერთ-ერთ აღიარებულ ფუნდამენტურ პრინციპს და კარგ საერთაშორისო პრაქტიკას. Აქვე მნიშვნელოვანია აღინიშნოს, რომ ამ საკითხზე არ დაწერილა არც ერთი საჩივარი. Აღნიშნულიდან გამომდინარე ნათელია, რომ პარტიების წარმომადგენლები პოლიტიკური დღისწესრიგიდან გამომდინარე არარეალურ მოთხოვნებს აყენებენ იმისთვის, რომ შექმნან აღქმა თითქოს საარჩევნო ადმინისტრაცია ინფორმაციას მალავს. Და ბოლოს გვინდა გამოვეხმაუროთ საქართველოს პრეზიდენტს მის განცხადებას. Სალომე ზურაბიშვილი აცხადებს, რომ საარჩევნო ტექნოლოგიები იყო გამოყენებული არჩევნების გასაყალბებლად. მიმართავთ ყველა ჩართულ მხარეს. ყურადღებით გაეცნონ ამერიკული კომპანია ProVNV-ის დასკვნას ელექტრონულ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით, მასში პრობლემების აღმოჩენის შემთხვევაში კი მიმართონ სამართლებრივ ზომებს. Ჩვენ გავაგრძელებთ საზოგადოებისთვის სწორი ინფორმაციის მიწოდებას და რეაგირების გარეშე არ დავტოვებთ არც ერთ დეზინფორმაციას. Გუში საქართველოს პარლამენტის შენობის წინ შეკრებილ 10,000-ობით აქციის მონაწილე საქართველოს მეხუთე და მეოთხე პრეზიდენტებმა მიმართეს. ასევე საპროტესტო აქციაზე გამოვიდნენ იმ კოალიციისა თუ ოპოზიციური პარტიების ლიდერები, რომლებმაც 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებზე 5%-იანი ბარიერი გადალახეს. Ცეული მათგანი არჩევნების გაყალბებაზე, მიტაცებაზე და ქართველი ხალხის ნების უგულელყოფაზე საუბრობდა. ოპოზიციური პარტიები და მათი წარმომადგენლები საკანონმდებლო ორგანოში შესვლას არ აპირებენ და მანდატებს თმობენ. Დრო არის იმისი, რომ ჩვენ ძალიან წყნარად, ძალიან შემართებით, მიზანმიმართულად დავიცვათ, რასაც ქვია დავიცვათ ჩვენი ხმა. ყველა ადგილას, სადაც იყო, დიასპორაში ასევე იყო წართმეული უზარმაზარი რაოდენობა ხმების, ის ხმები, რომელიც მივიდა უნდამდე და უბნამდე, ის ხმები ძალიან ნათლად არჩენებს, სად არის საქართველოს ხალხის ნება, მაგრამ ძალიან ცოტა ხმა წამოვიდა იმისთვის, რომ არ შეეშალა ხელი აქ დაწერილ შედეგებზე. აქ დაწერილი შედეგები არ იქნება საბოლოო შედეგები, ჩვენ ერთად ამას მივაღწევთ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ყველას იმ ყველაფრისთვის, რაც გააკეთეთ ამ დღეებში, წინა დღეებში და რასაც კიდევ გავაკეთებთ ერთად. ეხლა მინდა დავუთმო ადგილი პოლიტიკურ პარტიებს. ესენი არიან ის, ვინც უნდა წარადგინოს პოლიტიკური გეგმა და პოლიტიკური ხედვა. Და ჩვენ მათთან ერთად სხვადასხვა პარტიები არიან. ეს არ არის რაღაცა ხელოვნური ერთობა, მაგრამ ერთ რამეზე არიან. დღეს, როგორც გუშინ, ერთიანი. ეს არის, რომ ქართული ქარტია და ჩვენი ევროპული გზა არის ერთადერთი ჩვენი გამოსავალი და ალტერნატივა. და ამის უკან ყველა არის ერთიანი და ჩვენ რომ მიეცით ხმა ან ერთს, ან მეორეს, ან მესამეს, ან მეოთხეს, მიეცით ხმა ევროპას, მიეცით ხმა მომავალს, მიეცით ხმა საქართველოს. ასე მტკიცად, მტკიცედ, ჩვენი დასავლელი
partnerebi, ჩვენ გვერდით არ მდგანან. Არ მდგარან აქამდე. Ჩვენ დავანახეთ ყველას იმ რაოდენობით გამარჯვებული ხალხისა, რომელიც მიდიოდა საარჩევნო უბნებზე საქართველოში. Საარჩევნო უბნებზე უცხოეთში. Im simtkicit romelis konda chven damqvirvebles am gaqalbebis mankanis tsinaagmdek chven davanakhet mtel soplios ro chven ar vart rusetis monebi ro chven vart tavisuplebis moqvare eri eri romelis pirveli imaglebda khome khmas ro bashi rodesat chveni samshoblo iqo dasatsavi da rodesat asarchevi iqo archevani iqo gasaketeben Ase ro eses chveni sizlieria da es sizliere unda vashenot da kide upro metat chven partnerebs unda vachvenot ro kartveli eri da kartveli politikosebi ert mkhares dgevart kholo meore mkhares aris rusetis putinis mier shekotsitsebuli ragatsa khelisupleba ჩვენ ვართ ძლიერი და ჩვენ ვართ ერთად. Აი ეს ერთობა ძალიან მნიშვნელოვანია. Ასე ერთად ქართველი პოლიტიკოსები დიდხანს არ დამდგარვართ. Და დავდექით იმიტომ რომ გადასარჩენია სამშობლო და ჩვენი სამშობლოს დევიზი არის ძალა ერთობაში და აი ეს არის ერთობა. Მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ. დიდი მადლობა მინდა გადაგხადოთ საქართველოს თითოეულ მოქალაქეს. Romelis gashinebis, shandashis, bukaris, moskhitlis, zaladobis miukhedavat, mivida saarchevno ubanze da gaageta evropuli archevani da sakutari archevani, gadaarchina chveni paklis evropuli mamavani. Madloba tkven. Aseve didi madloba minda gadaukhado sakartvelos მეხუთე პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს, რომელიც თქვენს წინაშე წასდგა. მადლობა პრეზიდენტ ზურაბიშვილს გამბედაობისთვის, ევროპული მომავლის ერთგულებისთვის, თქვენი ერთგულებისთვის და ბრძოლისთვის. Სწორედ ჩვენი ერთიანობით თქვენ აუცილებლად მოვიტანთ დიდ საბოლოო გამარჯვებას. Ჩაიგინეს ეს დანაშაული. Ამ დანაშაულზე ჩვენ არ დავხუტავთ თვალებს. არ არსებობს დანაშაული დამნაშავის გარეშე და დამნაშავეს მოუწევს პასუხის გება. ჩვენ გაშიფრულებას ის ხდება, რომელსაც მას არჩევნები მიიტაცეს. Da ეთეთი შავი ფუთი, რომელიც ატარებს უთუარ მტკიცებულებას მიტაცებული არჩევნების. Არის სიები, რომლის დასაჯაროებასაც ჩვენ მოვითხოვთ 24 საათში. Თუ არაფერი არ აქვს დასამალი, მაშინ ამ სიებს თქვენ დაასაჯაროვეთ. Ხოლო თუ ამ სიებს 24 საათში არ დაასაჯაროვეთ, დაემატება იმ დიდ დასას კიცებულებებისა, რომელიც ჩვენ შეგროვული გვაქვს თქვენი დანაშაულის სამშვილებლად. Და ყველა საერთაშორისო პლატფორმას გამოვიყენეთ იმისთვის, რომ ქართველი ხალხის სიმართლე დამტკიცდეს. მე ვიცი, რომ ზოგჯერ ფიქრობთ, რომ დავიღალეთ. ეს ადამიანურია. ვიცი, რომ ზოგჯერ ფიქრობთ, რომ სადამდე უნდა ვიდეთ მოსალაზე. მაგრამ ისიც არავინ იქაშელა, ის ბარიერი გადალახა მეორე. არ ვაგიარებ არჩევნებს მესამე. ვითხოვთ, გაიხსნა სიები 24 საათში, რომ იმ მაგალითად უარესად და მე იმ გასკა და კიდე რასი არ გამოეგამბავი. ქვანახონი მაპარატეში რასიები იყო შარტუთური იყო ძაღლის თავი. კარუსელები 1000 ჯერ და 20 ჯერ დაბიუნდნენ ვიღაცა. ოღარაშები და არაკუცები მიდიოდნენ და აშოპარავდნენ გომავას. გამოძიება არის საერთაშორისო გამოძიება და უპოულებრივ გამოძიება არის ასევე ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა და ბოლოს. ითქვა, რომ უნდა ჩატარდეს ერთხელ და სამუდამოდ პატიოსანი არჩევნები.
Stuttgarti, Brüsseli, Ateni, Milani, Romi, Strasburgi, New Yorki. Ez arasuli ჩამონათვალია იმ ქალაქებისა, სადაც გუშინ ემიგრანტებმა საპროტესტო აქცია გამართეს და სოლიდარობის ნიშნად შეუერთდნენ საქართველოში მყოფ დემონსტრანტებს. ემიგრანტები აცხადებენ, რომ ცესკოს მიერ დაწერილი შედეგები ქართველი ხალხის ნებას არასახავს და არჩევნების ტოტალური გაყალბება მოხდა. ვიხილეთ ძალიან დიდი მობილიზაცია ქართველ ემიგრანტებში. მე პირადად ასეთი რამ არ მინახავს. წინ არჩევნებსაც აკვირდებოდი ბრუსელში და წელს რიგები არ წყდებოდა. ემიგრაციამ დააფიქსირა თავისი სიტყვა და მე მგონია, რომ იგივე შედეგი დადგებოდა საქართველოშიც, რომ არა ის დარღვევები, რამაც არჩევნების სამართლიანობა დააყენა კითხვის ნიშნად. ჩვენ ემიგრაციამ დავამტკიცეთ, რამდენიმე რამ. პირველი, რომ ვიცით ერთიანობის ფასი. მეორე, დავამტკიცეთ, რომ ვიცით საქმის კეთება. მესამე, დავამტკიცეთ, რომ გვიყვარს ქვეყანა. და მეოთხე, დავდეთ შედეგი. ამიტომ ჩვენ აუცილებლად დავდებთ შედეგს, აუცილებლად ვიმუშავებთ კოორდინირებულად საქართველოში ახალგაზრდებთან იმისთვის, რომ შედეგი დადგეს, რაც შეიძლება სწრაფად. ვუაგროვებთ სხვადასხვა ტიპის მტკიცებულებებს და სულ მალე წარუდგენთ, როგორც ეუთოოდი ასევე სხვა სადამკვირვებლო მისიებს და ასევე ევროპარლამენტარებს. ასევე გავაგზავნით რასაკვირველია ამერიკაში თეთრი სახლის ადმინისტრაციაში. თავიდანვე ვიცოდით, რომ ეს არ იქნებოდა მარტივი გზა. ეხლა თავი არის, რომ არ დავნებდეთ. ქართველებო, ჩვენი მხარდაჭერა გაქვთ თქვენ. თქვენთან ერთად ვიბრძოლებთ, რათა ისევ დაუბრუნდეთ დემოკრატიულ და ევროკავშირის გზას. ჩვენ როგორც შეგვიძლია, აქედან აუცილებლად მხარს დაგიჭერთ, თქვენ გოდით გვიგულეთ. სამწუხაროდ ასე მოგვიწია, მაგრამ არ გავჩერდებით, ამ შედეგებს არ შევეგუებით, ვიბრძოლებთ ბოლომდე. ცხოვრობ გერმანიაში და ზუსტად ვიცი, რას ნიშნავს კარგ ქვეყანაში ცხოვრება. ზუსტად ესეთი მყარი და მომავლით სავსე მინდა იყოს საქართველო. ვერა, რომ ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჩვენ გვინდა, რომ ეს მომავალი, ეს თაობა იზრდებოდეს საქართველოში და მიიღოს ზუსტად ისეთი განათლება, როგორც შეიძლება ქართველ ადამიანს. საქართველო ძალიან მაგარი ქვეყანაა, მაგრამ იქ სიკეთეები ჩეულთათვის არის. ევროპაში სიკეთეები ყველასთვის არის. და ამიტომ გვინდა ჩვენ აქ მცხოვრებ ქართველებს, რომ ჩვენი თანამემამულეები, ჩვენი მეგობრები, ჩვენი ახლობლები, მთელი საქართველო მიზანი და გეზი ევროპისკენ ქონდეს და ევროპის ნაწილი გავხდეთ. უკვე ბევრი წელია ქართველი ხალხი იბრძვის და იხრწვის დემოკრატიისთვის. მათ სრული უფლება აქვთ იცოდნენ, რა მოხდა შაბათს და ნახონ ის, რომ საარჩევნო დარღვევები იქნება გამოძიებული, რაც შეიძლება სწრაფად, გამჭვირვალედ და დემოკრატიულად. ქართველები, ისევე როგორც ნებისმიერი ევროპელი, საკუთარი ბედის პატრონები უნდა იყვნენ. აღნიშნული განცხადება ევროკომისიის თავმჯდომარემ სხდომაზე გააკეთა. For so many years now the people of Georgia have been striving. უკვე ბევრი წელია ქართველი ხალხი იღწვის და იბრძვის დემოკრატიისთვის. მათ აქვთ უფლება იცოდნენ, რა მოხდა ამ შაბათ კვირას და აქვთ უფლება ნახონ, რომ საარჩევნო დარღვევები იქნება გამოძიებული სწრაფად, გამჭვირვალედ და დამოუკიდებლად. ქართველები, როგორც ყველა ევროპელი, საკუთარი ბედის პატრონები უნდა იყვნენ. Georgians like all Europeans must be the masters of their own destiny. საქართველოში მიმდინარე პროცესებს აფასებს ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი. საქართველოს მთავრობა შეუძლია ხელახლა დაადასტუროს თავისი დემოკრატიული ევროატლანტიკური ტრაექტორია კანონის უზენაესობის პატივისცემით, საარჩევნო პროცესში არსებული ხარვეზის გამოსწორებით, ანტიდემოკრატიული კანონმდებლობის გაუქმებითა და ევროკავშირში გაწევრიანებისთვის რეფორმების რეკომენდაციებზე მნიშვნელოვანი ძალისხმევის გაწევით. განაცხადა მეთიუ მილერმა ბრიფინგზე. მისივე თქმით, ქართველი ხალხის 80% ქვეყნის ევროკავშირსა და ნატოში ინტეგრაცია სურს. სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერის განცხადებით, ამერიკა გადის კონსულტაციებს ევროპელ პარტნიორებთან იმის თაობაზე, თუ რომელმა სათანადო ორგანომ უნდა გამოიძიოს არჩევნებთან დაკავშირებული დარღვევები.
Cartul de calci s-a întors procentele metzurs cu etnis europeni și s-a dat și integrația. Sacrificiul constituției romelii ce am avut de bolit am xardat cerili am jami de vii martorii partii smir adgensam euroatlanticuri instituții epșigat zvrene bismisra pavist. Vala partia campanii zdros am xarsu cerda am mizan sunca martorul ma partia miigozome biromle bice utav se beli am custan. Sacrificiul sunt aurubas și uzlia xelakla da dasturos tavisi democratiuli euroatlanticuri traiectoria canoni suzenai sovis partivist. Საარჩევნო პროცესში არსებული ხარვეზების გამოსწორებით, ანტიდემოკრატიული კანონმდებლობის გაუქმებითა და ევროკავშირში გაწევრიანებისთვის რეფორმების რეკომენდაციებზე მნიშვნელოვანი ძალისხმევის გაწევით, ჩვენ წლების განმავლობაში მუდმივად მოუწოდებდით საქართველოს მთავრობას უკან დაეხია ანტიდემოკრატიული ქმედებებისგან და დაბრუნებოდა ევროატლანტიკურ გზას. ჩვენ არ გამოვრიცხავთ შემდგომ შედეგებს, თუ საქართველოს მთავრობის კურსი არ შეიცვლება. ჩვენ გსურს ვნახოთ პროცესის გამოძიება. ჩვენ აღვრიცხეთ დარღვევები, ასევე ადგილობრივი და საერთაშორისო ოფიციალური პირების მოწოდებების სრული გამოძიების ჩატარების შესახებ მოუწოდებით ამ მოწოდებებს. პარლამენტის თავმჯდომარემ შალვა პაპუაშვილმა დღეს გამართულ ბრიფინგზე 26 ოქტომბრის არჩევნებთან დაკავშირებულ საკითხებზე კიდევ ერთხელ ისაუბრა. პაპუაშვილის თქმით, არჩევნები მაღალ კვალიფიციურ დონეზე ამერიკული კომპანიის აუდიტით ჩატარდა. მისი თქმით, რადგან ოპოზიციამ სასურველი შედეგი ვერ მიიღო და ახლა ფსევდოდარღვევებზე საუბრობენ, რომლის მტკიცებულება არ აქვთ. პაპუაშვილის თქმით, ეს მათი წინასწარ დაწერილი სცენარის ნაწილია. Პირდაპირ მიდის კამპანია იმისთვის, რომ შეარყიონ ნდობა მთვრელების მიმართ. ქალბატონი სალომეს განცხადება, ტექნოლოგია გამოყენებული იყო იმისთვის, რომ გაეთეთრებინათ გაყალბება. არ ვიცი საერთოდ ქალბატონ სალომეს შინაარსი ესმის თუ არა ამ განცხადების. ბატონი ვაშაძის განცხადება, რომ დიდი თაღლითობა მოხდა ამ აპარატებში მანიპულაციების და რაღაც ათასში რაღაცები შეიტანეს, ჩატვირთეს. მეორე მხრივ, თავად ბატონი ხაზარაძე ამბობს, რომ მანქანაში კი სწორად ჩაზახესო, მაგრამ იმან არასწორად ამოზახა, უბრალოდ იმან არასწორად ამოზახაო, მაგრამ არასწორად ჩაზახესო. აბსოლუტური აბსურდია ხა ამაზე, რაც როგორ შეიძლება საუბარი. ეს ის ხალხია, რომელიც მანამდე ამტკიცებდა, რომ შეუძლებელია რაიმე მანიპულაცია ამ მანქანებში და ახლაც, ნუ თენგომაც ვერ აგვიხსნა საბოლოო ჯამში რა მოხდა ამ აპარატებში, მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ლაპარაკობენ და აბნევენ მოსახლეობას. სინამდვილეში მე ვთქვი, რომ ამერიკული ტექნოლოგიით ჩატარებული არჩევნებია, ისე ამერიკული კომპანიის ესე ვთქვათ მოწყობილობები, მთვლელები და აპარატები აუდიტის ჩატარდა ამერიკული კომპანიის მიერ. ასე ხა მოთხოვნ პასუხით ძალიან უნდათ ამერიკელებს კითხონ, ერთი რამდენად არის სანდო თუ არა. ვაგრძელებთ გამოშვებას. დღეს ჩვენი სტუმარია ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის რაიონული ლიდერი, ამავდროულად საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი დავით მჟავანაძე. მოგესალმებით ბატონო დავით და მადლობას გადაგიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის. პირველი კითხვა ჩემი ასეთი იქნება: შეფასება თქვენი არჩევნების, რამდენად ლეგიტიმურად ცნობთ, რამდენად ცნობთ და შედის თქვენი კოალიცია ვთქვათ პარლამენტში? მოგესალმებით, მიესალმები თქვენს მაყურებელს, მე მინდა მადლობა გითხრათ მოწვევისათვის. ბუნებრივია, არ შეიძლება ვცნოთ ის არჩევნები, რომელიც ბირძინა ივანიშვილმა თაღლითების და დამნაშავეების ჯგუფთან ერთად მოპარა ქართველ ხალხს და ამის უამრავი მტკიცებულება არსებობს, როგორც მთელი ქვეყნის მასშტაბით, ასევე ოზურგეთის და გურიის მასშტაბით. წარმოუდგენელია ეს არჩევნები, სათოთ ვერც კი მიუახლოვდა, ასე ვთქვათ, ზღვარს ვერც კი მიუახლოვდა, იმდენად დიდი იყო მასშტაბი და იმდენად დიდი იყო დარღვევები. ბუნებრივია, ჩვენ არ ვცნობთ ამ შედეგებს და არა მხოლოდ ერთიანობა ნაციონალური მოძრაობა, არამედ არც ერთი ოპოზიციური პარტია, რომელმაც კი გადალახა ბარიერი. ჩვენ ნახეთ მათი განცხადებები, მე მათ მაგივრად ვერ ვისაუბრებ, მაგრამ ჩვენ ნახეთ მათი პოზიციები, რომ ღია და საჯაროდ ამბობენ, რომ ისინი არ აღიარებენ ამ არჩევნებს. ესე იგი, ოთხივე სუბიექტი, რომელიც არჩევნებში ღებულობდა მონაწილეობას და გადალახა ბარიერი 5%-იანი, დღეის მონაცემებით შეჯერებული ხართ იმაზე, რომ თმობთ მანდატებს და არ შედიხართ პარლამენტში. ეს არის საჯაროდ განცხადებული პოზიცია, ეს არის ღია პოზიცია და ბუნებრივია, სხვანაირი განცდა და სხვანაირი დამოკიდებულება და სხვანაირი გადაწყვეტილება მიიღოს რომელიმე პოლიტიკური პარტიამ ან ლიდერმა იმ ფონზე, როდესაც ივანიშვილი ცდილობს
არსებობს, რომ ამ ქვეყანაში, ასე ვთქვათ, რუსული გავლენები და რუსული მეთოდებით მართოს ქვეყანა. ეს ჩვენ იმისთვის არ გვიბრძოლია, რომ რამდენიმე ადამიანი პარლამენტში შევიდეს, იმისთვის არ გვიბრძოლია რაღაცები გადავინაწილოს, ჩვენ ვბრძოლობთ იმისთვის, რომ ჩვენ ქვეყანას ჰქონდეს უკეთესი მომავალი, ჩვენ შვილებს ჰქონდეს უკეთესი მომავალი, ჩვენს პენსიონერებს ჰქონდეს ღირსეული სიბერე. აი ამისთვის ვბრძოლობთ ჩვენ და არა იმისთვის, რომ რაღაცა კონკრეტული ადამიანები, ვთქვათ, გადაინაწილოს თანამდებობები. შესაბამისად, ამ მოცემულობაში ბუნებრივია ერთიანობა, ნაციონალური მოძრაობა დგას ხალხის გვერდით და ბუნებრივია ჩვენ ოლიგარქის თამაშს არ ვითამაშოთ. Da, რა შეეხება დარღვევებს, ჩვენი მუნიციპალიტეტის და გურიის მასშტაბით მინდა ვისაუბრო. Როცა საოლქოს თავმჯდომარე ბატონი ბერდიალომიძე საუბრობდა იმაზე, რომ შვიდ გარემოში მიდის არჩევნები, არა მარტო საოლქოს თავმჯდომარე, ზოგადად მოსახლეობაც საუბრობდა იმაზე, რომ შვიდი გარემო იყო ასე თუ ისე გურიაში და შესაბამისად დარღვევებიც ნაკლები იყო, მხოლოდ 5 საჩივარი დაიწერა ადმინისტრაციული ხასიათის. თქვენ რა შეგიძლიათ გითხრათ, რა დარღვევებს აწყდებოთ და რა სახის აღვევები იყო? ბერდია ლომიძე თუ გამოვიდოდა იმ თავისი კაბინეტიდან და გაივლიდა საარჩევნო უბნებზე, ძალიან კარგად დაინახავდა, რა ტიპის დარღვევები არსებობდა და ეს დარღვევები იყო მასშტაბური მთელი რაიონის მასშტაბით და უფრო მეტიც, ეს დარღვევები არ იყო მხოლოდ ასე საარჩევნო უბანში შიგნით, იქ სადაც კენჭისყრა მიმდინარეობდა, დარღვევები მიმდინარეობდა გარეთ და აი ეს არის მთელი არსი, თუ როგორ მოიგო ქართულმა ოცნებამ, როგორ მოიპარა არჩევნები. არნახული დაშინების, ტერორის და მოსყიდვის არჩევნები და თუ ადრე წინა არჩევნებში ქართული ოცნება არიგებდა, მაქსიმუმ უჯდებოდა, ხოთ 50 ლარის ფარგლებში მან გადასცა ხახვი და კარტოფილი ამორჩეველს იმისთვის, რომ ხმა მიეცა, წელს ასე თქვა უფრო გაზარდა ეს მოსყიდვის, ასე ვთქვათ, უფრო აწია ეს თამასა და არც მეტი, არც ნაკლები. მე მხოლოდ ერთ კომპონენტზე ვსაუბრობ. ღიად დაუფარავად ბიუჯეტის ხარჯზე მაცხოთაშორის, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, გარდა იმისა, რომ ეს არის მოსყიდვა, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, როდესაც ისინი ყოველგვარი დასაბუთების გარეშე მოქალაქეებს გადასცემდნენ რამდენიმე 1000 ლარის ღირებულების თუნუქის სახურებს. ამას ჰქონდა მასშტაბური ხასიათი და შემდეგ ეს, და რაც ყველაზე საგანგაშოა, ამის ხშირ შემთხვევაში, უმეტეს შემთხვევაში ამის საჭიროებაც კი არ არსებობდა და ჩვენ ხედავთ, რომ შავ ბაზარზე შემდეგ გამოჩნდა ეს თუნუქის სახურები, როდესაც ნახევარფასში უკან ყიდდნენ და შემდეგ მიდიოდნენ ამ ადამიანებთან და ეუბნებოდნენ, რომ ან ამ ფულს უკან დააბრუნებ, ან მიხვალ და შენ მიიღებ ისეთ გადაწყვეტილებას, როგორიც ქართულ ოცნებას შეიძლება. არჩევნების დღემდე ყალდებოდა. არჩევნები გაყალდა, არჩევნების დღემდე ყალდებოდა. ეს დაიწყო ერთი წლით ადრე, მაგრამ ბოლო ერთი თვის განმავლობაში საკმაოდ გააქტიურდა. საკმაში ჩაერთო კრიმინალები, საკმაში ჩაერთო, რა ვიცი, ზონდერები, საკმაში ჩაერთო არნახული მასშტაბმა მიაღწია ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და ამის უამრავი მტკიცებულება და აი თუნუქებს მაგალითად ურიგებდნენ ისეთ ოჯახებს, რომელთაც საჭიროება არ ჰქონდა და სოციალურ დაუცველები არ იყვნენ, ამის მტკიცებულება გააქტიურდა. თორემ მუნიციპალიტეტს აქვს იმის უფლება, ვთქვათ, სოციალური დახმარებაც გაუწიოს ადამიანებს, იგივე ინფრასტრუქტურული და ასე შემდეგ. აქ საუბარია გაუმართლებელ ხარჯებზე და ეს პირდაპირ ვამბობ, ეს არის სისხლის სამართლის დანაშაული, როდესაც ადამიანს, ესე მოქალაქეებს გადასცემ იმ შემთხვევაში, როდესაც მას ამის საჭიროება არ გააჩნია და შემდეგ ამას ბაზარზე ყიდიან. ეს არის, თორე ადამიანს როდესაც ეს საჭიროება და უნდა გადასცე და ეხმარო მუნიციპალიტეტი, ამაზე არავინ არ დაობს, მაგრამ ეს იყო ამას ჰქონდა მასშტაბური ხასიათი და ყოველ ასე ვთქვათ, ეს არის იყო ესე ვთქვათ შეფას, ანუ ამის საჭიროება არ არსებობდა მარტივად, რომ ვთქვათ, ისეთ ადამიანებზეც ხდებოდა და ბუნებრივი ეს იყო და რა, მაინც და მაინც ეს მომდოდა არჩევნებამდე ერთი კვირით ადრე. ხო, ესეც ხო ბადებს კითხვის ნიშნებს. ასევე ჩვენ ხედავდით, რომ პატრიცამული ჩიგოგიძე, რომელსაც თავისი დაჯგუფება ყავდა, ჩვენ ვიცით, რომ ნონეშვილი თუ რაგვარია, გვარიც აღარ მახსოვს, ნონიაშვილი კრიმინალი, დამნაშავე ადამიანი, რომელიც პროკურორის მკვლელობისთვის იხდიდა სასჯელს და მას ჰქონდა სამუდამო პატიმრობა მისჯილი, გამოუშვა ქართულ მოოცნებამ ციხიდან და არც მეტი, არც ნაკლები ტერორით იყო მოქალაქეების დაკავებული, ხო? და შემდეგ ეს ადამიანები, რა თქმა უნდა, მიდიოდნენ საარჩევნო უბანზე და იღებდნენ ისეთ გადაწყვეტილებას, რომელიც უნდოდა ქართულ ოცნებას. აკვე ჩიგოგიძესთან როდგან მოახსენეთ, კიდევ ვიტყვი, რომ მის მეუღლესთან დაკავშირებული ფონდი როგორ გადასცემდა ვაუჩერებს წინა საარჩევნო პერიოდში და შემდეგ ამ ადამიანებს აეძულებდნენ, მისულიყვნენ
საარჩევნო უბანზე ხმა მიეცათ ქართული ოცნების სასარგებლოდ და რამდენიმე როდესაც პატივცემული ლომაძე რა ლომიძე რა გვარია აღარც ახსოვს ზუსტად რაღაცა ესე იგი საუბრობს შვიდ გარემოში ჩაიარა არჩევნება ეს არის აბსურდი და ტყუილი და დაიწერა ხუთზე მეტი საჩივარი დაიწერა და ბევრად მეტი საჩივარი დაიწერა და უფრო მეტსაც გეტყვი რამდენიმე საჩივარი ბერდია ლომაძის წინააღმდეგ პირადად მე მაქვს დაწერილი ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში ასევე რამდენიმე საჩივარი პროკურატურაში მაქვს სამი საჩივარი ნაციონალურ მოძრაობას პროკურატურაში აქვს შეტანილი ასევე ანუ სისხლის სამართლის დანაშაული რა თქმა უნდა როდესაც სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები იყო ასევე ათეულობით საჩივარი როგორც ოლქში ასევე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ნაციონალურ მოძრაობა აგზავნიდა თუმცა ყველაფერზე რეაგირება იყო ნული მე მინდა ხრიალეთის უბანზე მინდა საუბრო, როდესაც მაგიდები, რეგისტრატორის მაგიდები ისე მიადგეს კედელს, რომ იქ გავლა შესაძლებელი იყო და მას ჰქონდა ერთ-ერთი ამოცანა, იქ დამკვირვებლებს არ მისცემოდა შესაძლებლობა ნორმალურ პროცესს დაკვირვებოდა. აი, იგივე პირადობის მოწმობების დუბლირება თუ არის ფაქტები ამ საკითხზე. და გადავალ ფაქტზე და ჩვენ ნახეთ რომ ისა რა ქვია, ისე მიადგეს ეს მაგიდები, როდესაც ეს გააპროტესტა ისა რა ქვია დამკვირვებელმა არც მეტი, არც ნაკლები გამოაძევეს გარეთ დამკვირვებელი. ის კი არა, პრობლემა კი არ ამოხრეს, დამკვირვებელი გამოაძევეს გარეთ. ჩვენ მქონდა შემთხვევები, როდესაც მაგალითად საარჩევნო უბანზე, აი თვალსაჩინოებისთვის ვაქ მოტანილი. ბატონ ბერდიას მინდა, აი კარგად იმედია, ნახავს გადაცემას, პირადად ვესაუბრე ამის თაობაზე. მეექვსე უბანზე რამდენიმე კაბინა იდგა და ერთი კაბინა იდგა არც მეტი არც ნაკლები რეგისტრატორის გვერდით 1 მეტრში მოშორებული კედელთან ისე როგორც რეგისტრატორის მაგიდა იყო სადაც ნებისმიერ შეეძლო გადაადგილება და ეს ქალბატონიც არის კომისიის წევრი ეკა ბაბილოძე თუ არ ვთები რომელიც აქვე იდგა მთელი არჩევნების განმავლობაში და კონკრეტული ადამიანები მაშინ როდესაც სხვა კაბინებში იყო საკმარისი ასე ადგილი და არ იყო რიგები კონკრეტული ადამიანები მაინც და მაინც ამ კაბინაში მიდიოდნენ რატომ იმიტომ რომ ამ ადამიანები ესენი იყვნენ ან დაშინებულები, ან მათ ჰქონდათ ფული აღებული, ან ჰქონდათ ვალდებულება იყო საჯარო მოხელეების, ოჯახის წევრები ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას საჩივარი გვაქვს ბატონო ბერდია დაწერილი და მაინტერესებს რა რეაგირებას მოახდენ. ასევე მეორე საჩივარი გვაქვს დაწერილი. აი ეს არის დვაბზუს ესე იგი მე-19 უბანი, მე-20 უბანი, სადაც მაგალითად სა კენჭისყრის ოთახში სადაც წესით უნდა იდგას რეგისტრატორის მაგიდა და დანარჩენი ასე თქვა ატრიბუტიკა ისე უნდა იყოს მოწყობილი ამ ზედმეტი არაფერი არ უნდა იყოს ერთი მაგიდა და სკამი არც მეტი არც ნაკლები დაუდგეს კოც კოორდინატორს რომელიც აი ამ სიებით მუშაობდა სახელები და გვარები პირდაპირ საუბნო საუბნი უბანში სადაც კენჭისყრის და ოთახში სადაც კენჭისყრა მიმდინარეობდა და რა თქმა უნდა, ეს იყო, თქვენ ალბათ კადრში ხედავთ, აქ არის კაბინის ყუთი, აქ არის გადათვლის ისა რა მოწყობილობა და აქ დგას ქალბატონი და დემონსტრაციულად ვინც კი შემოვიდოდა, იმას გადახაზავდა, შემდეგ ახალ მინაწერს გააკეთა, ქთებდა და ამით ესე იგი იქ ეუბნებოდნენ ადამიანებს, რომ ჩვენ ვაკონტროლებთ ყველაფერს. თავიდან ბოლომდე ამ არჩევნებში იყო ფარულობა დარღვეული. ამის შესახებ, რასაც ახავაგობ კიდე პატივცემულ ბერდიას ჰქონდა ინფორმაცია, როდესაც იყო ხდებოდა გაფერადება, შემდეგ ეს აქაც პრობლემა იყო კონვერტებში, როცა იდო მანძილი კონვერტს და აპარატს შორის შეგნებულად წარმომადგენელი კომისიის წევრი ტოვებდა დიდს და როდესაც შედიოდა აპარატში, ის ამოდიოდა ფერი უკან და ყველა ხედავდა იმისაც, რომ ფარულობა იყო დარღვეული, კი არა, ნულის დონეზე იყო დაყვანილი და ეუბნებოდა, რომ აი იქ დგას ჩვენი წარმომადგენელი, რომელიც ამას ხედავს. თქვენ შეიძლება გითხრათ, რომ რატომ არჩევნების დღეს ამაზე არ საუბრობთო, არ საუბრობთო და წარმოვიდგინეთ, ახლა ჩვენ გამომდივართ და ვამბობთ სატელევიზიოდ, რომ აი ფარულობა არ არის დარღვეული და რა მოხდებოდა, ხო? ქართული ოცნება აშანტაჟებდა და ჩვენ ამას ყველაფერს დავუმატებდით ზემოდან, თუმცა ამის უამრავი კიცებულება და ვიდეო ფაქტი გაგვაჩნია. ანუ თქვენი ამორჩეველი არ დამთხალიყო, ამის გამო იკავებდით თავს. რამდენად ექნება რეაგირება თქვენ საჩივრებს, როგორ ფიქრობთ და რამდენად თქვათ ყურად იღებს ის, ვინც უნდა იყოს? არა, ბუნებრივია, რომ ახლა ქართული ოცნების პირობებში არც ველოდებით, ახლა ეს ცინიკოსი კაცი ამბობს, რომ ხუთი საჩივარი შემოვიდაო. რა ხუთი საჩივარი შემოვიდა? ჯერ არჩევნების დღეს მარტო ხუთი საჩივარი და ხუთი საჩივარი ერთმა ჩემამეგობარმა დაწერა და სამი საჩივარი პირადად მე შევიტანე, სხვებს რო თავი დავანებო, სხვებს რო საერთოდ არ ვისაუბრო და რა თქმა უნდა ბუნებრივია და უფრო მეტ
Sovietic. Ai am concretul, ce am făcut, e iradat USA, prepatim semul Berdias, rom, aseti Dargovas Konda Adgili, da, man, am ișe sahib, reagire, armu actina, bune privire, ce am avut pirouie, și arvelo de bit, rom, raime, realur, surat, da, de benda, itruian, rom, act, Dargovas, bico, magram, sazogado, bistuis, mimindia, da, ima da, mine, bistuis, mimindia, visat, practicul, sazogare, bis gavla, ucev, da, timi, sazogare, ubanși, bohodrili, cu el. Didi grupele, ce am spus, tinerii trebuie să mănânce, tinerii trebuie să gândească la ce grupe mod zdravă, deci grupele tagoșala. Mă gândeam, este ne poliția asta nerta tidgnen. Da, eu, rauci, trobis cu așa copii, adamia nebi, problema e ce urați copa sa, e nebden. Vela, gasco, bulat, moaz romni, adamia, zamit, ce se bulă, madloba, tkuen, televizii, aromat, gen, jurnaliste, și mi-i spus, nu, am rămas, ce se bulă, amit, ce se bulă, mi-am cinde, bă, dres, medii, aromat, gen, nu, tot, tkuen, tvito, nahet, tkuen, tvalit, rahte, bă, da, ubnepsi, ubneptan, garet, rogori, o mobilize, bulic, grupe, bide, rogori, mi-i dio, da, i, adamia, nebi, sa se tkot, tași neba, tauerbu, keba, rauci, mi-a, e, sarico, normalul, arce, e, si, arce, nebi, i seti, arce, nebi, rolca, tatarebs, Putin nima garita ruseci, da, ai tu ce gândi, da, uite, hovrot ruseci, ravici, mașini, ce gândi, da, ce gândi, da, ravici, arčene, bizbec, arčene, bizdres, aruka, šindeba, magram, rodesas, Putin zev sa ubrob, da, ruset zev sa ubrob, da, bizine, oni šulze, arčene, izleba, aragon, šino, magram, da, gušim, kredo, bankši, mi vedi, mi sad visro, bankši, angari, ši gamexna, anu, meki, anu, da, anu, seski, sasageba, da, rame, schovam, sahor, tu skiara, ubrob, da, angari, ši gasaxnat, mi vedi, da, operator, ma, gogona, mitharo, Șausia și opremitul politic, reactiv, obisgamă, da, amitom, centralul opisma, da, gadat, tot asta, banca, eu, tocmai sunt atac, dacă au și revit, mi-i gestură, gadat, tot elebas, angarișii zgaxna, da, mogle, tragața, zehelim, mă țerine, da, șendev, mogle, beuri, imgele, tot sota, imgele, da, din esro, meu, politicul, reactiv, ripiri, da, credo, banca, armă, mi-am sahureba, da, argam, ești angariș, mi-umarte, mi-umarte, eronul banks, mi-umarte, eronul banks, da, eronul bank, ma, gami, anasatul, gami, martaro, Banks și da regulații sașoalebit, abs uplebaro, uari githras, angarișii zgaxnaze, tu ce har politicul a tacticului pe aset cu anașii tu gândi, uite, schovrot, o mașină, kibatonu, magram, arts me, arts ce stă na mi-am zolev, dar până bulor arts cu el, ar gândi aset schovreba și cu anașii schovreba, da, aset cu anașii schovreba, visat sunda, i sa da mi-am nevoie și uzlet, sa vedem ruse ce sa bizine, uanișul ida, misi banda. Ai cu ani kegmebit, cu ani strategia, cu ani coaliții, sunt liene, da, opoziții, scușini, uhele. Mravala Tasieni, sa protestul acțiar, omasat, prezidentul ce au vrut, dacă am avut la politicus, politicul partea, vist armă madgenlebi, dacă am avut halhirea cu tavaria. Rarist, cu ani gegmebi, strategia tu șeileba gavat. Bună privire, este numai național modroba, arșe gueba, arșe nebis, mitace bas, ce ar wiknebit, halhtan, wiknebit, imbrzolepte, halhtan irtat, da, auțileblat, es brzola, tam tam de bakamar, jobi, detalebze, me ce mi-o credea, saubari. Esta protestă acție bi, gardel de bar, regiunea se smulge pentru rach. Bune privi, esta protestă acție bi, gardel de bar, am să protestă Mopares, arcevnebi, da, es ardam tordeba, holodam holod, gușin delidrit, da, upro, asta tu vadă, bizina Ivanișul, rogoniaru, taigleba, cartuieli halki, da, rogoniaru, male, titan am asambu, scota șori, sura, ia halt slam de da, meri, ia halt slam de da, meri, ia halt ara, bizina Ivanișul, steba, ciuen, arceva barept, sakartulos, ruseț, da, arceva barept, bizina Ivanișul, romel, țaris, rusetis, aromat geneli, sakartulos. Am zis, gaba, uite, tu e la pers, da, acum, mi-da, țarsahat, tu e, nu? Xirat, xirat, tot ce te dește ele, tamami, camunat cu amii, ce mi-i spus, tamami, camunat cu amii, o să mă gram. Aris, momentul meu, rodesat, vizina Ivanușului, da, cartul lui trebuie să-i set canonebs, romelit, șem de graim, tu dați în banchi, șem tuaș, romelit, șem de ghidzule bulihar, unda moergoda. Ce tu gândaro? Es, asta tu, tu gândaro, cartul lui trebuie să-i bat, dar asumat, Tia, am anonibis, tine avdegatski, unde ți-au uitat, rodesat, am isaci robei kneba, radgan anonibi, mingo, maunebelba, Da, damna șaube, bizina Ivanișulis, da, ce gupeam, romelic, auz, parlamentul romelic, uzis, da, amis, Nateli Magalitiaris, Magalitiaris, rusulic, anon, da, zalian, argi, o rodesac, asobit, arasam taroba, organizația, stot, armuat, era, helida, ar, da, registrat, da, da, me muc odep, kvelas, aseti, samokalako, da, umorcile, blobiskian, da, e sa, practicul, te șeileba, it quas, gimiruba, romelic, reșon, cu anaș, irde. Da, tu ne bai miserom, parlamentis mandati ai ros, arcet opozițiul, partii, asta, mi se armă, madgenin, sarek, ne bat, cu ena se pică. Madluba, hmerț, rom, trevandeli, moțemul, lupit, arceti, adamiani, a, is vins, Ševida parlamenti,
ar, ასე თქვათ, ar გამოთქვამს იმის სურვილს, რომ პარლამენტში, უბრალოდ ვინც ბარიერი გადალახა, ar გამოთქვამს სურვილს, რომ პარლამენტის წევრი უნდა გახდეს და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ასე გაგრძელდება და თუ ვინმე მსგავს გადაწყვეტილებას მიიღებს, ის იქნება ლავროვის მოკავშირე, ის იქნება პუტინის მოკავშირე, ის იქნება მედვედევის მოკავშირე, რომელმაც პრაქტიკულად გვითხრა, რომ უნდა იმპიჩმენტს. Damținavi, rodesat, rusetis, Vladimir Putin, rusetis, Medvedev, patriciul Medvedev, opili prezidenti, cua s-a stabilit, cartul Hals, da, e ubnebarom, turme unda, iskana, cu impeachmenti, unda, mutcon, Salome Zurabišvils, da, e Dugini, Laurovi, Putin, Sadgas, da, Sadgas, da, sa, cu Europei lidere, ai amitat că așcarat ce s-am cinevia, tu sad midis, cartul lui Otneba, da sadunda, os, cartul hars sadunda, gardulos, mă voi. N-am de asta tot, salian martivi și s-a pasat belie. Salian tidi martulo, baba, David Tumrovic, tu s-a interesat sau bristuis, ma horebas, kishevah s-a neptrom trest, ce nica de ce mi stu varigo, ertienova naționalul, mozrobis, arma matgeneli, David Mșavanete. Aha, ce înseamnă terși studia Washingtonis drua. Orientasos da hotit lesian vorși americani și amdagi prezidente. Șertebuli statebis geostrategiului interesebis gansa zgurașii sacuan zohma, da aseve umaglisim tavar savdale. Romelisim soplioși uzilere sam hedrozalasu metaureps, Trumpi an Harris eikneba. Მე ომები არ მაქვს, ომები არ მქონია გარდა ომისა ისლამურ სახელმწიფოსთან, რომელიც დავამარცხებ. ომის შეჩერება სატელეფონო ზარით შემიძლია. Trumps არასდროს განუმარტავს ომებს როგორ დაასრულებს. Biden-ის თეთრ სახლში ყოფნის დროს რუსეთი უკრაინაში შეიჭრა. შეერაღებული დაჯგუფებები ჰამასი და ჰეზბოლა ისრაელს თავს დაესხნენ. Trumps დროს დიდი ომები არ დაწყებულა და მას შეერთებული შტატები ახალ შეიარაღებულ კონფლიქტებში არ ჩაურთავს. Trumps მხარდამჭერები ამას ძლიერი პოზიციით მშვიდობის შენარჩუნებას უწოდებენ. Დემოკრატები ირწმუნებიან, რომ ეს შემთხვევითობაა და Trumps საპრეზიდენტო ვადის დასასრულისთვის ამერიკული ჯარები ჯერ კიდევ იბრძოდნენ ავღანეთში, სირიაში, ერაყში და იემენში. აქვეა Trumps არაპროგნოზირებადი ბუნებაც. საპრეზიდენტო ისტორიკოსები ამას ეგრეთ წოდებულ გიჟის თეორიას უწოდებენ. Ideea რომ იმის მოჩვენებით ან სუმცირე გარედან სურათის შექმნით, რომ მზადხარ საგარეო პოლიტიკაში გიჟის როლი ითამაშობს და მძვინვარედ სამაგიერო გადაუხადო, ძლიერების გამოჩენის გზა იყო. ეს მნიშვნელოვანი იყო. Ამავე გაგებით არაპროგნოზირებადობა შესაძლოა დადებითი თვისება იყოს. Კრიტიკოსები ამბობენ, რომ Trumps საკუთარ ინტერესებთან შეწყვილებული არაპროგნოზირებადობა ფირთული იარაღის მქონე მსოფლიოში საშიშროებას წარმოადგენს. Ამდენი დეესკალაცია და დიპლომატია სინამდვილეში ქორეოგრაფია საყრდნობა და ქორეოგრაფია პროგნოზირებადი უნდა იყოს. Თუ იცი შენი მოწინააღმდეგე როგორ შემდეგ ნაბიჯს გადადგამს, შეგიძლია უკიდურეს წერტილამდე მიხვე, ისე რომ ზღვარს არ გადახვიდე. დიპლომატიურ ფონზე ჰარისი პრეზიდენტ ბაიდენის მსგავსად უფრო ტრადიციულად გამოიყურება. მას შეერთებული შტატების გლობალური ლიდერობის შენარჩუნებაში მრავალმხრივი ურთიერთობების და ალიანსების მშენებლობის როლის სჯერა. Როგორც ვიცე-პრეზიდენტი, წინაღმდეგი ჩვენი უსაფრთხოებისადმი მუქარებს, ვაწარმოებდი მოლაპარაკებებს უცხოელ ლიდერებთან, გავაძლიერე ჩვენი ალიანსები და მქონდა კავშირი საზღვარგარეთ განლაგებულ ჩვენს მამაც ჯარისკაცებთან. Როგორც უმაღლესი მთავარსარდალი უზრუნველყოფ, რომ ამერიკა მსოფლიოში მუდამ ყველაზე ძლიერი, ყველაზე გამანადგურებელი საომარი ძალა იყოს. Მაგრამ ჰარისი ტრამპის მსგავსად შესაძლოა უფრო შერჩევით მიუდგეს იმას, თუ რომელი კონფლიქტები მოითხოვს ამერიკულ სამხედრო ჩარევას. შეერთებული შტატები მსოფლიოს ერთადერთი სახელმწიფო აღარ არის. Both Trump and Harris, you know, ტრამპიც და ჰარისიც იგნორირებას არ უწევენ იმ ფაქტს, რომ საერთაშორისო სისტემაში ძალის გადანაწილება ხდება, რომ სხვა ქვეყნებსაც აქვთ პოზიციები, რომ რუსეთს და ჩინეთს აქვთ საკუთარი შეხედულებები თუ როგორი უნდა იყოს მსოფლიო წესრიგი.
Leibsonis თქმით განსხვავება ისაა, რომ ჰარის მიაჩნია, რომ შეერთებულმა შტატებმა ქვეყნები პრობლემების ერთობლივად გადაჭრისთვის უნდა გაერთიანოს და სავარაუდოდ ის უკრაინის მხარდასაჭერად ბაიდენის ტრანსატლანტიკური ერთობის განმტკიცებას გააგრძელებს. ღაზასთან დაკავშირებით მან ჰუმანიტარული კანონების დაცვას გაუსვა ხაზი. დონალდ ტრამპი პრემიერ ნეთანიაჰუს ეუბნება, გააკეთე რისი გაკეთებაც ახლო აღმოსავლეთში გჭირდება. ჰარისი ამბობს, შენ თავის დაცვის უფლება გაქვს და პალესტინელებში ჰუმანიტარულ კრიზისს ანგარიში უნდა გაუწიო. Რომელიმე მათგანს განსხვავებული შედეგისკენ მიყვართ, საბოლოოდ შეერთებულ შტატებს ვინმე თუ უსმენს. Იმ დროს, როდესაც ამერიკელები არჩევნებისთვის ემზადებიან, ეს ნამდვილად რთული კითხვაა, მიუხედავად იმისა, თუ ნოემბერში ვინ გაიმარჯვებს. პაცი ბიდაკუსვარა, გია მელიქიშვილი, ამერიკის ხმა. Ეს გახდა ჩემ ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. Მე ხვალამდე გემშტობებით, კარგად ზანდებოდეთ.